თქვენი აზრით რატომ ხდება ზოგიერთი ადამიანი მანქანის მგზავრობის დროს უკან? აწუხებს გულისრევა, ღებინება, თავბრუსხვევა და ზოგიერთი ადამიანი ამ ყველაფერს ვერც კი ამჩნევს. თუ იცით ეს ყველაფერი დაწერეთ კომენტარებში, მე კი აგიხსნით რა არის ფიზიოლოგიური საფუძველი კინეტოზისა, რაც სამედიცინო ენაზე ამ მდგომარეობას ქვია. ამ მდგომარეობის მთავარი მიზეზი არის სენსორული ინფორმაციის კონფლიქტი თავის ტვინში, სწორად გაიგეთ, სხვადასხვა აღქმის ორგანოები თავის ტვინს ამ დროს აწვდიან განსხვავებულ ინფორმაციას და სწორედ ეს განსხვავებული ინფორმაციები და ეს კონფლიქტი თავის ტვინში იწვევს დაცვითი მექანიზმის გააქტიურებას და შედეგად გულისრევას, ღებინებას და თავბრუსხვევას. მარტივად რომ აგიხსნათ, აი ეს ორგანო, რომელიც შიგნით აყურში მდებარეობს, აღიქვამს უშუალოდ ავტომობილით გადაადგილების დროს, მაგალითად მოსახვევებს, აჩქარებას ან დამოხრუჭებას. თუმცა ამ დროს, როდესაც ჩვენ უკანა სავარძელზე ვზივართ, წიგნს ვკითხულობთ ან ტელეფონში ვსკროლავთ, ჩვენი თვალები საერთოდ სხვა ინფორმაციას აწვდის ტვინს. ამას გარდა ჩვენს კუნთებში არსებული პროპრიორეცეპტორებიც, რომლებიც ჩვენი გადაადგილების დროს ტვინს სენსორულ ინფორმაციას აწვდიან, ამ შემთხვევაში განსხვავებულ ინფორმაციას აწვდიან, ვიდრე მაგალითად თვალები. ამ ყველაფრის შედეგად თავის ტვინში აქტიურდება area postrema, რომელიც არის ღებინების ცენტრის ნაწილი. ამას გარდა აქტიურდება ასევე ვეგეტატიური ნევრული სისტემის სიმპათიკური ნაწილიც და იწვევს ყველა იმ სიმპტომს, რაც ამ დროს ადამიანს აქვს.